Tbilisi Garry Kasparov is a Nobel Prize winner of the champion titles. Otsits is a member of the Cartel student business lectures. The geopolitical game is a lectures of opposition. The political situation of the University of Europe is a question. The Chadrakis is отношения, которые у меня связаны с Грузией. Საქართველოს там ბევრი კარგი მოგონება მაკავშირებს. Პირველად ჩემპიონის ტიტული სწორედ აქ მოიპოვე. Ძალიან გამიხარდა რომ მომიწვიეს და სიამოვნებით დავთანხმდი. რაც შეეხება იმას თუ რას იფიქრებს კრემლი ეს დიდი ხანია აღარ მაღელვებს. თქვენი ქვეყანა ძალიან მიყვარს, აქ ბევრი მეგობარი მყავს და არასწორი რუსული პოლიტიკის გამო არ ვაპირებს საქართველოზე უარი თქვა. თუ კი კრემლს ჩემ საქართველოში ჩამოსვლაზე რაიმე პრეტენზია აქვს, ეს მისი პრობლემაა და არა ჩემი.